მინდა რომ შევაჯამო განვლილი წელი, ასევე 26-ში მოგეხსენებათ სახელმწიფო კანცელარიასთან ჩვენმა გზამ მოაწყო აქცია, რომელზეც იყო პროვოკაცია განხორციელებული სადღობელაშვილის მიერ. მინდა ბატონ ლადოს მოუწოდო რომ შემდგომში აღარ განახორციელოს მსგავსი პროვოკაციები. მოუწოდებ რომ კარგად ნახოს და კარგად დაუკვირდეს ვინ არიან ჩვენი წევრები, როცა აყენებს ხალხს შეურაცხყოფას და ახსენებს ხალხის სახელს და გვარს, ჯერ გაიგოს ისინი წარმოადგენენ თუ არა ჩვენი ორგანიზაციის წევრებს და შემდგომში მიაყენოს მათ შეურაცხყოფა. ანუ ეს იმ ხალხის საქმეა პირადად გასცემენ თუ არა პასუხს. ასევე მინდა უთხრა რომ ის ოცლარიანი რასაც ჩვენ გვაწვდით და ალბათ რასაც პირადად რაც მე მომაწოდა, ალბათ თვითონ ფინანსდება ესეთი ოცლარიანებით და უფრო ლარიანით არა, უფრო რუსული ფულით ალბათ. ალბათ კი არა, ეჭვი არ მეპარება რომ რუსული ფულით ფინანსდება. ეგეც და მისი ორგანიზაციას მთლიანად. ახლა ორი სიტყვით მინდა იმოვიხილო რა მოხდა გასულ წელს. მოგეხსენებათ, არ მინდა ეხლა შობა ახალი წელი გვიახლოვდება და მაინდა-მაინც დავიწყო უარყოფითით, მინდა მოგახსენოთ რა განხორციელდა ჩვენი საზრით, ჩვენი ორგანიზაციის საზრით. დადებითი ამ წელს, მოგეხსენებათ 27 ივლისს ბრუსელში ხელი მოეწერა ასოცირებას ევროპასთან ასოცირების შეთანხმებას. საქართველოს პარლამენტმა გაუკეთა რატიფიცირება მიმდინარე წლის 18 ივლისს მოახდინა ამ ხელშეკრულების რატიფიცირება. ნუ პრემიერ-მინისტრი რა თქმა უნდა უშუალოდ ედგა სათავეში და ხელმძღვანელობდა ევროკავშირისთან ინტეგრაციის კომისიას. მოხდა ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, რაც ჩვენი აზრით ძალიან კარგი კანონი იყო. ასევე მოხდა დოკუმენტაციის უსაფრთხოება და მიგრაციის მართვასთან დაკავშირებით კანონის მიღება და ესეც ძალიან კარგი კანონია ჩვენი აზრით. გარდა ამისა განხორციელებული რეფორმებიდან აღსანიშნავია ჯანდაცვის სისტემის რეფორმა, მაგრამ აუცილებლად მინდა შემდგომში ხაზი გაუსვა მის ხარვეზებს. მოგეხსენებათ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით დაიხურა პირველი ფაზა და გადავედით მეორე ეტაპზე, რაც ასევე წარმატებად შეგვიძლია ჩაუთვალოთ ამ ხელისუფლებას. მოგეხსენებათ, ჩვენი სამხედროები ჩართულები არიან ევროკავშირის სამშვიდობო მისიაში და ესეც წინ გადადგმული ნაბიჯია ამ მთავრობის. მოგეხსენებათ, უელსის სამიტზე მაქსიმუმი მივიღეთ საქართველომ რაც შეიძლებოდა ნატოსგან მიგვეღო, ამასაც ნუ დაუკარგავთ ამ მთავრობას. მინდა ახლა გადავიდე იმ უარყოფითზე, სამწუხაროდ რაც იყო ამ წლის განმავლობაში და იყო ძალიან ბევრი უარყოფითი. მოგეხსენებათ, პენსიურ სისტემაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი იყო ძალიან მაღალი. 25 ადამიანით მეტი არის გარდაცვლილი ვიდრე შარშან. სუიციდის შემთხვევებით გაზრდილია ბევრით არა, ერთი შემთხვევით არის გაზრდილი ვიდრე შარშან. შარშან იყო 6 შემთხვევა იყო დაფიქსირებული სუიციდის. წელს არის 7 შემთხვევა დაფიქსირებული, რაზეც ძალიან მე პირადად ეჭვი მეპარება რომ სუიციდის შემთხვევები იყო. ნუ რას იზავ, ამას აცხადებენ და ეხლა ძალა აღმარts ხნავს. მოგეხსენებათ, მინდა მოგიყვანოთ სახალხო დამცველის რეკომენდაციები, რომლიდანაც 131 რეკომენდაციიდან 38-ია მხოლოდ შესრულებული. საერთო ჯამში სახალხო დამცველის ანგარიში საკმაოდ კრიტიკულია. აუცილებლად მინდა წულუკიანზე ვთქვა 1-2 სიტყვა. წულუკიანის აზრით, ვციტირებ, საქართველოში კრიმინალი არ გაზრდილა, ამას აჩვენეს ის ციფრები, რომელიც დათვლილია სხვადასხვა მეთოდით. ერთ-ერთი კაცების მხრიდან ქალების მიმართ აგრესია მიმატა, ქმრები კლავენ ცოლებს, მაგრამ მეტი არსად კრიმინალის ზრდა არ დაფიქსირებულა. ამას აღნიშნავს იუსტიციის მინისტრი და ჩემი აზრით ეს ძალიან სამარცხვინოა, როცა ამას მინისტრი აღნიშნავს და თან მინისტრი ქალი. რაც შეეხება ნაკებ ჯანდაცვას, სოცკოდესმა ჩაატარა ასეთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ კვლევა,
ფრიდი ხებერტის ფონდში გამართულ შეხვედრაზე ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო და მინისტრის მოადგილე მარიამ ჯაში არ მივიდნენ. შეხვედრას არ ესწრებოდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ხელმძღვანელი რუსუდან გოგორიშვილი, მედიის და არასამთავრობო ორგანიზაციების კითხვებს ჯანდაცვის დეპარტამენტის პოლიტიკის სამმართველოს უმცროსი მოვალეობის შემსრულებელმა ქეთევან გოგორიშვილმა უპასუხა, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია სამმართველოს უმცროსი მოვალეობის შემსრულებელ ქეთევან გოგორიშვილმა უპასუხა. არასამთავრობო ორგანიზაციამ მონიტორინგის ფარგლებში სულ 2394 ბენეფიციარი გამოკითხა, 582 ექიმი, 68 პროვაიდერი, 35 სტაციონარული დაწესებულება, საიდანაც 20 თბილისში და 15 რეგიონში მდებარეობს. კვლევის ფარგლებში ასევე გამოკითხეს 33 ამბულატორიული სამედიცინო დაწესებულება, საიდანაც 15 თბილისში, ხოლო 18 რეგიონში მდებარეობს. სოცკოდექსის წევრის ბერიკაშვილის განცხადებით, საყოველთაო ჯანდაცვის პროექტის გარე მონიტორინგის პროცესში გამოიკვეთა რამდენიმე ძირითადი პრობლემა და ამას ჩვენც ვაკვირდებოდით და შემიძლია მოგიყვანოთ ჩამოთვალა აქ ბენეფიციარების დაბალი ინფორმირებულობა. ბატონო? დიახ. ჩვენ მოგეხსენებათ ფორმატი ტელევიზიაში. დიახ. კი ბატონო, აი მთავარ აქცენტს გავაკეთებ ახლა ჯანდაცვის სისტემაზე, რაც არის რა უარყოფითი, დიახ, და მე შეგიძლია დავისვათ შეკითხვა და მე გიპასუხებთ ყველაფერზე აბსოლუტურად. ეს აუცილებლად უნდა ვთქვა ახლა, რასაც ვიძახი. ჯანდაცვის სისტემაზე რაც ეს ასე ამაყობს დღეს დღევანდელი ხელისუფლება და პირადად სერგეენკო, აი მისი ხარვეზები ბენეფიციარის დაბალი ინფორმირებულობა, პროფილაქტიკური სერვისების გაუთვალისწინებლობა, მედიკამენტების მაღალი ფასი, სამედიცინო მომსახურებების არასრული პაკეტი, სამედიცინო პერსონალის შრომითი უფლებების დარღვევა და ექიმების დაბალი ხელფასები, საზღვაო სისტემის მოწესრიგება და არასრულფასოვანი კვება, ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში არსებული პრობლემების არასრული ჩამონათვალია. კვლევამ აჩვენა, რომ ბენეფიციარებს ყველაზე მეტად ისაც უხებთ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში პროფილაქტიკურ გამოკვლევებს ვერ იტარებენ. ამ საკითხზე გამოკითხულთა 71% საუბრობს, ამ საკითხზე ყურადღებას ამახვილებენ ექიმებიც, რომელთა 94% ფიქრობს, რომ სამედიცინო პროფილაქტიკური გამოკვლევა აუცილებელია. გამოკითხულ ბენეფიციართა 73% ფიქრობს, რომ პროგრამა არაეფექტურია, რადგან მედიკამენტების ფასი მაღალია და ექიმების დანიშნულებით ვერ სარგებლობენ. ასევე ფიქრობენ გამოკითხულ ექიმთა 77%. მინდა რომ აუცილებლად დავამატო, ამას კიდე დავანებო ჯანდაცვის სისტემას, მონოპოლიები, რომლებიც არ დაშლა და ისევ არსებობენ. მონოპოლიების საწვავზე მოგეხსენებათ, საქართველოს საგარეო ვალმა 3 მილიარდს გადააჭარბა. ასევე მეორე წელიწადი ზედიზედ ირღვევა ბიუჯეტი, ასე რომ სანუგეშო არაფერი არ აგვაქვს. იმედია რომ მომავალი წელი უფრო კარგი იქნება და რა ვიცი, ღვთისყალობით ალბათ გავალთ ასე თუ ისე სამშვიდობოზე და ამდენი შემდეგ წელს 2015 წლის მიწურულს ამდენი აღარ გვექნება სალაპარაკო, უბრალოდ მეტი პოზიტივი გვექნება და ნაკლები ნეგატივი. ისე მინდა აუცილებლად თქვა, რომ ყველა სფეროში გვაქვს გარღვევა, არის ყველა სფეროში რეგრესი, რაზეც ძალიანაც რო გვინდოდეს თვალებს არ დავხუჭავთ, არ გავჩერდებით. ყოველთვის ჩვენი ორგანიზაცია გააშუქებს ამას, თქვენ უნდა გააშუქოთ, უпростоოდ მაბატიეთ, თქვენ უნდა გააშუქოთ, ჩვენ უბრალოდ გავაპროტესტებთ ამას, რაც გასაპროტესტებელია. რაზეც მადლობელი იქნება ამ მთავრობაზე სარქმელი, აუცილებლად ვეტყვით მადლობას. არ ვარ ჩასაფრებული პოზიციიდან, არც ვიქნებით და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ვთხოვთ ამ მთავრობას მოეგოს გონზე, ხალხი უკიდურეს გაჭირვებაშია და ეს პრემიები მოგეხსენებათ მერიის გაზრდილი ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი 28 მილიონით. არ ვიცი, ეს არის ხალხის დაცინვა, სხვა არაფერი. აი მეტი რა ვთქვა, უბრალოდ იმდენი ნეგატივია, რომ აი ვეძებდი სანამ მოვიდოდი აქ, აი მინდოდა რომ უფრო მეტ პოზიტივზე მელაპარაკა და ვერ მოვახერხე, ვერ მოვიძი, აი არ არის პოზიტივი იმდენად, აი რაც შევძელი და რაც ჩამოვთვალე, აი ესეც აი ამ პოზიტივებშიც კი იმდენი ხარვეზი შეიძლება რომ ჩამოვთვალოთ, რომ რა ვიცი, მეტი არ შეიძლება რა. სხვა რა გიტყვი. 26-ში იყო აქცია მინისტრის გადადგომის მოთხოვნით, ჯანილძეს დიახ, თავდაცვის მინისტრის. დიახ, ჩვენი აქცია იყო.
თავდაცვის მინისტრის გადადგომის მოთხოვნით მოგეხსენებათ მისი განცხადება, ეხლა მის ციტირებას ვერ მოვახდენ, უბრალოდ ესე პირად ეხლა არც მახსოვს, მაგრამ შინაარსი ყველამ ვიცით. ასევე მინდა აღვნიშნო, არ ვიცი ზუსტად თუ არ ვცდები რეპორტიორი იყო ამ სტუდიიდან გააჟღერა ბატონ ლადო სადღობელაშვილის ორგანიზაციამ და პირადად ლადო სადღობელაშვილმა რომ მუშავდება გეგმა რომ ნაციონალური მოძრაობა იბირებს სამხედროებს რომ დაუხდის მაღალ ხელფასებს, რათა წავიდნენ უკრაინაში, რაც ჩაუთვალა ღალატად ჩვენ სამხედროებს, არ ვიცი საიდან მოაქვს ეს აბსურდული გეგმები და შიზოიდური ნაბოდვარი, არ ვიცი მე ამბიც ვინ აძლევს ამ ინფორმაციას, დანამდვილებით შემიძლია გითხრათ რომ ვინც იქ იბრძვის, ძალიან ბევრს ვიცნობ და ნაციონალურ მოძრაობასთან საერთოდ არავითარი კავშირი აქვს და არა აქვს და დამინჯერეთ საერთოდ უანგაროდ იბრძვიან ის ბიჭები. და არ ვიცი საიდან მოაქვს ბატონ ლადოს ეს ინფორმაცია, ეს მის ნამუზე იყოს და მის ინდიზე იყოს ეს ტყუილი, ჩემთვის და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობისთვის ის ხალხი არიან გმირები. ძალიან ვთხოვ ყველას საერთოდ აი ესეც შეფასებებში ვიყოთ ფრთხილად და რაც შეიძლება აი ესეთ სენსიტიურ თემებს ისე მოვეკიდოთ, რომ არ გამოვიწვიოთ ხალხის უკმაყოფილება და ზედმეტი მღელვარებას და პანიკას ნუ დავთესავთ ხალხში. გამიჯერეთ არანაირ გადატრიალებას არ აწყობს ნაციონალური მოძრაობა, როგორც ბატონმა ლადომ თქვა. მანახსენა რომ 500 კაცი იწვდება ეხლა სპეციალურად უკრაინაში რომ შემდგომში მერე თბილისში მოახდინონ გადატრიალება, რა ვიცი, რა უწოდო ამას, რა ვიცი, ზღაპარი, რა ვიცი, რომელი ზღაპარი, არ ვიცი რა უწოდო, საიდან მოიტანა ეს ინფორმაცია, არ ვიცი. მოგეხსენებათ 15 ნოემბრის აქციამდეც იძახდა, რომ 15 ლარს გვირიგებდა ნაციონალური მოძრაობა თავის წევრებს და რომ მერე ერთმანეთი გვეცემა ის პროგნოზიც როგორც გამართლდა, ყველას კარგად მოგეხსენებათ. რა ვიცი, ეს რაც შეეხებოდა ძალიან ბევრი ვილაპარაკე, ესე არ მინდოდა მელაპარაკა ბატონ ლადოზე ამდენი, მაგრამ გამომივიდა, რადგანაც ისეთ აბსურდს ლაპარაკობდა, რომ ამაზე რო არ გამეცა პასუხი არ შეიძლებოდა.